კოალიციის ფონზე პრეზიდენტი ქვეყნის მეორე შტოს წარმომადგენლებს ღიად აკრიტიკებს. მნგრეველთა ბრიგადაზე მოიხსენია დღეს მიხელ სააკაშვილმა კოალიცია ქართული ოცნება. პირველი პირის განცხადებით ქვეყანაში თალიბანიზაციის საფრთხე არსებობს, ამიტომ ახალ მთავრობას ადგილობრივ და საპრეზიდენტო არჩევნებზე შანსი არ აქვს. რატომ გააქტიურდა საუბარი იმ შესახებ, რომ პრეზიდენტი გაზაფხულზე პარლამენტს დაითხოვს, რას ფიქრობენ ექსპერტები, მომგებიანი იქნება თუ არა ეს სხვა ოპოზიციაში გადასული პრეზიდენტის გუნდისთვის. მიშა ფეიქრიშვილი განაგრძობს თემას მიშა საღამოშვიდობისა. პრეზიდენტის დღევანდელი განცხადება განხილვის თემად იქცა პოლიტიკოსთა და ექსპერტთა წრეებში. დაბრუნდა თუ არა ქართულ პოლიტიკაში წინასაარჩევნო რიტორიკა. მიხეილ სააკაშვილის განცხადება თბილისში, ბიძინა ივანიშვილის პასუხი გორში და პარლამენტის გამოხმაურება ქუთაისიდან. ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. კოალიციიდან კვლავ წინასაარჩევნო რიტორიკამდე საქართველოს პრეზიდენტმა დღეს ახალი ხელისუფლება მნგრეველებად მოიხსენია. მიხეილ სააკაშვილი ქვეყნის თალიბანიზაციის საფრთხეებს ხედავს. გუშინ კიდევ ერთხელ საქართველოს მთავრობამ სამწუხაროდ გამოაცხადა ძალიან მასშტაბური გრევის პროგრამის შესახებ. თანამედროვე ეპოქაში ერთადერთი მაგალითი პოლიტიკური ნიშნით გრევის არსებობს ავღანეთში ტალიბანების მიერ განხორციელებული. მე არ ამგონია, რომ 21 საუკუნეში საქართველომ თავი უნდა მოიჭრას თენი მსოფლიოს წინაშე ტალიბანიზაციით და ახალი თანამედროვე შენობების გრევით. მე არჩევნების წინ ვიზახოდი, რომ სამწუხაროდ საფრთხეა, რომ მოვიდეს მნგრეველთა დიდი ბრიგადა და სასაცილოდ არ ყოფილი და ძალიან ბევრს, რომ აი სააკაშვილი როგორც ყოველს აზვიადებს. სამწუხაროდ ისინი ამ დაპირებას ნამდვილად ჯერჯერობით ასრულებენ და ყოველშემთხვევაში ვკვირდებიან, რომ შეასრულებენ. სააკაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე საათში უპასუხა. ბიძინა ივანიშვილმა პრეზიდენტის მიერ დახარჯულ თანხებსა და მის პასუხის მგებლობაზე ისაუბრა. გონიერება ქართულ ხალხს შერჩა, რომ თეთრ და შავი გაარჩიოს. ეს კაცი გააგრძელებს საუბარს, ვისი საუბრება. მაღლა მაინც იყურებოდეს იქნებ ვინმე მოусმინოს. გასაგებია რა არის რეალობა, როგორია რეალობა. რამდენიც არ უნდა ისაუბროს, ამით არაფერი არ შეიცვლება. მან პასუხი აგოს იმაზე, რომ ამდენი ფული შვიდი რეზიდენცია რატო აქვს? რატომ დამატებით 80 მილიონი ვერტალიოტებში გადაიხადა? ამი ჯარი რომ დაატვირთეს ამ ვერტალიოტებით და თვითმფრინავებით ესე შემდგომ. აი ამ კაცმა ამაზე ისაუბროს, დაჩები რატო შენდება? რომელი ქვეყანაში შენდება? ვის მიბაძა მას? და ჩვენზე მაგალითები მოიყვანოს და ჩვენ სიამოვნებით მიიღეთ კრიტიკას, თუ რამე გვეშლება, შეუშლელი არავინ არა. მიხეილ სააკაშვილის განცხადება განხილვის თემად იქცა საკანონმდებლო ორგანოში. საპარლამენტო უმრავლესობამ პრეზიდენტს ნაციონალური მოძრაობის მმართველობის წლები კიდევ ერთხელ შეახსენეს და მსგავსი განცხადების გაკეთების წინ დაფიქრებისკენ მოუწოდეს. პრეზიდენტის განცხადებას იზიარებენ უმცირესობის წევრები და აღნიშნავენ, რომ ქართული ოცნება წინასაარჩევნო დაპირებებს ვერ შეასრულებს. ასრულებენ მხოლოდ დაპატიმრებების დაპირებას და ასრულებენ, როგორც ჩანს, იწყებენ გრევის დაპირების შესრულებას. ყველა სხვა დაპირებაზე უკვე მოიხადეს ბოდიჩი და თქვენს რომ ქონიათ თურმე გადაჭარბებული წარმოდგენები არსებულ რეალობაზე. თუ მიხეილ სააკაშვილს გონია, რომ მისი სიმახინჯეები დადგმული ლაზი კინადაწყებული თბილისამდე ბუდას იმ ქანდაკებას გავს, რომელიც თალიბანმა ააფეთ ავღანეთში, ნუ მაშინ ჩვენ ძალიან ძიმე კლინიკურ შემთხვევას თუ მქონია საქმე. პრეზიდენტის განცხადებას აფასებენ ექსპერტებიც. არამომგებიანი და უშედეგო განცხადება, ასეთია ძირითადი შეფასებები. დასავლეთის დამოკიდებულებაში ეს მომგებიანი არ იქნება, შიდა ელექტორატში მომგებიანი როგორც ნახეთ არ იქნება. მე მაინც გონია, რომ ეს უფრო ემოციური აფეთქებაა. და იცის ხომ ასეთ ვულკანური ამოფრქვევები ზოგიერთებმა ქართულ პოლიტიკაში და რეალურად მე მოგვიანებით ცოტა რომ დაწყარდება შეიძლება სხვა ტექსტი ითქვას. მე ას გავაკეთებდი ხელისუფლების ადგილზე. მე აი ამ გამონათქვამებს, პრეზიდენტის გამონათქვამებს, ესე იგი ძალიან ფართო მასშტაბიან გაშუქებას მივცემდი მსოფლიო პრესაში და ტელევიზიით და მსოფლიო მედია საშუალებებში. აი ამას გავაკეთებდი, ეს ყველაზე კარგად იმუშავებდა. ვინაიდან მათ აქვთ, ესე იგი სრულად როგორ ჩანს, ესე იგი აი ხელოვნური სურათი წინა ხელისუფლების როგორც კონსტრუქციულის, დემოკრატიულის და თანამშრომლობაზე განწყობილის. პრეზიდენტის ამ განცხადების შემდეგ კვლავ გააქტიურდა საუბარი, გამოიყენებს თუ არა საქართველოს პრეზიდენტი კონსტიტუციურ უფლებას და დაითხოვს თუ არა პარლამენტს. მიუხედავად იმისა, რომ ეს საკმაოდ რთული პროცედურაა, კონსტიტუციონალისტები საუბრობენ ერთ თვიან ვადაზე, რომელიც საქართველოს პრეზიდენტს ამ გადაწყვეტილების მისაღებად აქვს. ეს არის 20 აპრილიდან 20 მაისამდე პერიოდი. ამ თემაზე აქტიური მსჯელობა სოციალურ ქსელში მას შემდეგ დაიწყო, რაც დეპუტატმა გოგა ხაჩიძემ თავის გვერდზე აპრილის თვეზე მიანიშნა. აპრილი ერთია, ისე როგორც მარტი, მაისი, ივნისი და ივლისი და ახლა რა ვიცი. მინდა აპრილს დავწერ, ისაც უნდა სექტემბერს დაწერს.
არანაირ პროვოკაციები, ყველას გვაქვს ჩვენი საყვარელი თვეები. არანაირ ინფორმაცია მას დაკავშირებით არ გახდა ახლა. რატომ უნდა ვისაუბროთ აპრილზე, ჩვეული პოლიტიკური პროცესი მიდის და პარლამენტი მუშაობს, პრეზიდენტის ინსტიტუტი მუშაობს, ესეთი საკითხის შესახებ არაფერი არ ვსმენთ. ნაკლებს ავარაუდოთ მიაჩნიათ პარლამენტის დათხოვნა ექსპერტებს, მათი მოსაზრება ასეთია, რომ ეს იქნება არალოგიკური და არარაციონალური გადაწყვეტილება. აპრილში პარლამენტის დათხოვნის ამბავი ახლა უფრო სოციალურ ქსელებში არტეხილია, რგვარი ხმაურია. ეს არ არის რაღაც სერიოზული პოლიტიკური პროექტი ამ მომენტისთვის. თეორიულად ამის შესაძლებლობა არსებობს, იმიტომ რომ 6 თვის შემდეგ არჩევნები და პრეზიდენტი შეუძლია დაითხოვოს პარლამენტი, თუმცა ეს არ შეუძლია უბრალოდ, ასე ვთქვათ, სურვილის გამო დაითხოვოს. ქართულ ოცნებას აქვს ძალიან მაღალი რეიტინგი ახლა. არა მგონია რომ აპრილამდე რამე ისეთი მოხდეს, რომ ეს რეიტინგი კარდინალურად შეიცვალოს. შეიძლება დაეცეს, ეს არ არის, თქვათ, არავითარი ამის თქვათ გათვლა შეუძლებელია ახლა ზუსტად, მაგრამ არა მგონია რომ მათი რეიტინგი ისე დაეცეს, რომ აი ესე პარლამენტის თქვათ დაშლა და შემდგომ ახალი არჩევნების ჩატარება იყოს მომგებიანი თუგნებათ ნაციონალური მოძრაობისთვის. მერვე მოწვევის პარლამენტს მუშაობა მოქმედი კონსტიტუციით 2016 წლამდე უწევს, უახლოესი 2 წლის განმავლობაში კი ქვეყანას ახალი პრეზიდენტის და ახალი თვითმმართველი ორგანოების არჩევა მოუწევს. მიხეილ ფეიქრიშვილი საუბრობდა პირდაპირ.